саксов и змеиным ядом. Месть была скорой. Сыновья Рагнара опустошили британские острова, разделив земли и перебив всех, кто посмел сопротивляться. Орда викингов шла на запад. Несокрушимая сила, поставившая Альфреда Великого на колени. Но королевскому терпению есть предел. Сейчас 878 год от Рождества Христова. Пока даны заселяют разграбленные ими земли, Альфред, король Уэссекса, объединяет острова под своим знаменем. Но надвигается новая орда, жаждущая славы и добычи, готовая заявить свои права на Британию. Многие примерят корону, лишь один будет править. მოკლედ მოგესალმებით მეგობრებო. მოგესალმებით და ეს ამ ვიდეოს რო უყურებ ამ დასაწყის ინტროს აი სისხლი ძარღვებში დუღდება რა ეს როგორ გითხრათ რა რანაირად გითხრათ. ეხლა რასაც ვიზავ პირველ რიგში აქ მე ხმას დაუწევ. სად არის ეს ყველაფერი? ხო, აი საერთო ხმას დაუწევ, ხო? ეს საერთოს ესე უფრო კაია, ხო? შესანიშნავი. მე მგონი კარგი იქნება თუ არა და კიდე დავწევ მერე. დამიწერთ რაღაცა. მოგეთ ეხლა რა ხდება რა ეს თამაშის ადგილას უნდა მეთქვა და დანარჩენი ის სხვა ვიდეოებს რო ჩავწერ იმაში და ეს ძველი რომი ის რაც დავიწყე თამაშს დაერხა ათენის კამპანიას იქ ვეღარ ვაგრძელებ. ეხლა რა ხდება? მიუხედავად იმისა, მე ჩემი რავალმცდელობისა, გაბაგადა რაღაც პრობლემა შეექმნა იქ თამაშს და ამდენო სულობის რომ იმ დისკიდან კიდე დამეყენებინა რამდენჯერმე ფიასკო განიცადა და მომიწია იმ კამპანიის შეჩერებამ რა და გადავწყვიტე მე დიდი ხანი ვფიქრობდი რა ახალი თამაში რა დამეწყო და მინდოდა და შილდუოლი რაღაც ჯაჯღანებდით ხოლმე რომ ახალი გვინდა და ახალიო და რაღაცა მაგრამ მივიჩნი ესეთ მეტად სულერულას და უაზროდ იმას საერთოდ არ უყურებდით რა თქმა უნდა მე ესე მჯერა და ესე მწავს და მე გადავწყვიტე რომ დამეწყო ეს Thrones of Britannia რა დიდებული საგა ბრიტანეთის კონძულზე არსებული ერთ-ერთი შავბნელი ეპოქის რა თქმა უნდა ბრიტანელების ისტორიაში მაგრამ საბოლოოდ ამ ყველაფერმა ჩამოაყალიბა და აქცია ბრიტანელიერი ბრიტანელერად აქ ვახ უშუალოდ ანგლოსაქსების სამეფოები მესია უესექსი ვალიური ან ვალიელებს ეძახდნენ იმ კელტებს რომელიც აი აქ ნახევარკუნძულზე სახლობდნენ გვინედი და სტრატალკაუტი ანუ უელსელები რა დღევანდელი უელსელების წინაპრები გელების სამეფოები ჩრდილოეთში მცხოვრები კელტები და სკოტები მიდე და კირკენი ვიკინგების დიდი არმია რომელიც ანუ რაგნარის სიკვდილის მერე მოვიდა უკვე აი ვარ უძლოს და რაგნარის შვილების მეთაურობით ანუ ესენი ვიკინგები არიან აღმოსავლეთ ინგლისიდან ნორთუმბრია უფრო სწორად ხო ნუ რა ვიცი
რაგნარის ლაშქრობის მერე დასახლებული კოლონიზირებული ნორმანებიც აქ არიან. მოკლედ, ამ აღლუსაქსების წართმეულ ტერიტორიებზე. და ეს დოფლინი და სუდრეი არის ზღვის მეფე ვიკინგები, ანუ სხვა ვიკინგების ურდოები, რომლებიც თან მეკობრეობას ეწეოდნენ და ნელ-ნელა მოდიოდნენ ჯგუფ-ჯგუფად, ანუ დიდი და პატარა რაზმებით და დიდი არმიებით ბრიტანეთის ტერიტორიაზე რა. დასაწყისი არის 878 წელი ჩვენი წელთაღრიცხვით უკვე. მე არ ვითამაშებ, ანუ ესექსი არის ალფრედი, რა თქმა უნდა, ეს ჩვენი ყველაზე გმირი მეფე, რომელიც ვიკინგებს ძალიან ვაჟკაცურად დახვდა და ტყავი გააძრო. არ მინდა, მე მინდა რომ ვალიელების სამეფოებით ვითამაშო და ვითამაშო გვინედით რა. იმიტომ რომ უელსელების როგორც იმ კელტების, რომლებიც ძალიან ბევრ ამას გადაურჩნენ და დღემდე მოაღწიეს. ჩემი პატივისცემა დავაფიქსირო ეგ ერთი და მეორე რა ეხა. მიყვარს არ მინდა, არც ანგლოსაქსებით, არც ვიკინგებით არაფრის თამაში ხა ამ ეტაპზე. მინდა რომ ვითამაშებ ამით. საბაზისო სირთული აქვს ძალიან მაღალი, ძალიან მაღალი არა მაღალი. ეს სიტყვით სუდრეიასაც და იმასაც. არა, ანუ სტატალკულიცაც და ამასაც. და კიდე თუ აქვს ხო ამაც საშუალო. ამათაც მაღალი. საზღვაო მძარცველ ვიკინგებს. მეკობრე ვიკინგებსაც საშუალო. და ნახე ესექსს აქვს დაბალი. ერთი ფრაქციაა მარტო და მოკლედ გვინედით მოვემზადოთ და ეხლა გეტყვით ამ ფრაქციის პლუსებს და მინუსებს აკერაკეთ ხარესაც მოცემულია. როგორც გითხარით, არის ვალიური სამეფო უელსელი კელტების ლიდერი ანარაუტი გმირობაო უელსისო გმირების მიწაო და ანუ აქ თამაში მე ეს გმირობა რა არის და რა ემატება რას მე აგიხსნით. ასევე ცხენოსნეს პლუს 50% ყველა არმიაში, რასაც შეაგროვებთ შეტაკების დროს პლუსი და საომარი სულისკვეთება თავის რეგიონებში პლუს 5 მთელ არმიებში, რასაც არმია შეკრება და მოუწევთ საკუთარ ტერიტორიაზე ომი. ეხლა უშუალოდ ფრაქციის ბონუსები ალკა ეს თავარსარდის ცვლილებიო უპირატესობაო ანუ მეფის ამალის მეომრების უპირატესობაა გაზრდილი ასევე ეპოქის გმირობასთან დაკავშირებით არის დიდების მომპოვებელი ერთეულები და ძალიან ესეთი გმირი მეომრები ყავ და ძალიან მარტივად ასრულებენ რაღაც კონკრეტულ დავალებას, მაგალითად ალიანსის დადებასთან დაკავშირებით, ასევე ქალაქების და დასახლებების დაკავებასთან დაკავშირებით, ვალიელების მისამართით განსაკუთრებით, ანუ აქ არის კიდე ვალიური სამეფოები, გარდა მაგისა და ძალიან მარტივად იდება, რა თქმა უნდა, ამათან ნებისმიერ შედეგს. ანუ საერთო ენას ჩვენაირ კელტებთან, ვალიელებთან, უელსელებთან ძალიან კარგად ვნახულობთ. ძალიან ძლიერი შუბით შეიარაღებული მეომრები ყავო და კარგი შუბის სროლელებიო, ანუ სუბუქი არმია. და მე ისა მშვილდოსნებიც, ანუ უელსი ბრიტანეთში როგორც მოგეხსენებათ, ამ მშვილდის სამშობლო იყო. პირველი ჩაწერაა და შესაბამისად პირველი შეხება არ არის და ყველაფერს ვაყენებ დაბალზე. ანუ ადრე იყო კამპანია და ბრძოლა და მე დაამატე სახალხმწიფოში პოლიტიკის სირთულეც. და შესაბამისად ანუ ნაწილი იძახდა საერთოდ ამ თამაშზე, რომ ეს იყო რომის და ატილას შემოსაღების მესამე მცდელობა სარფიანად შემოსაღების, რასაც მე არ ვეთანხმები და მოკლედ დავიწყოთ რა და
აგერ არის გამარჯვებების პირობებიც, რაღაცა ძალიან მარტივად მივახცე და გავიაროთ ყველაფერი ერთად. მოემზადეს მეგობრებო და წავედით რა. ნუ ეს კიდევ ხო. დავაყენოთ. იყოს გავერთოთ ცოტა ხან. დავიწყეთ ერთ სიტყვით. გვინდით უელსელებით. დაიწყო ახლა რა თქმა უნდა ფრაქციის ვიდეო. Но теперь страна поделена между вами и вашими братьями. ჯერ ლამაზი მუსიკა კაი. Каждый из вас ვიცი. мечтает повторить ეპიკური და отцовские успехи. რავი. Нам повезло. Викинги опустошили все другие земли, но не тронули Уэльс. Они ослабили Англию, нашего древнего врага, сделав ее уязвимой для нападения. Англия падет перед Уэльсом, объединившимся под вашей властью. Наше будущее зависит от вас. ანუ ეხა უცებ რო გითხრათ. Ваши владения избежали разорения, которое чинит Великая Армия. Однако რა ხდება? расслабляться პირველი ამოცანა ჩვენი მოძმე უელსის ტერიტორიაზე მცხოვრები ხალხები გავაერთიანო და чтобы нанести შექმნა удар დიდი по უელსის главной სახელმწიფო, რა границе თქმა უნდა და მე უკვე ვიზუალობ მთლიანად Докажите, კუნძულისთვის что вы самый достойный сын своего отца, бзолазе. и завоюйте победу для Уэльса. Ваша армия готова и ждет приказа. აი Мятежники ეს. расположились возле вашей столицы. Нанесите по ним удар, разгромите их и устраните угрозу. ნუ სასტარტო ამოცანა გასაგებია, აგები ამბოხეები არიან, რომლებიც უნდა გავანადგუროთ. აქეთ ეს არის ჩვენი არმია. გვაქვს ერთი მთლიანი პროვინცია თავის დიდი ქალაქით, დედაქალაქით. პირველ რიგში ეგრევე რა თქმა უნდა აქაც მე მინდა რომ ჩამოვწიო ყველაფერი დაბლა გადასახადებით და დავიწყო დაბალი გადასახადებით, რომ შვიდად მივყვე და ვითამაშო. და აქეთ რა თქმა უნდა ჩდება საკვების პრობლემა, ასევე ფულის. პრობლემა არ არის, მაგის ახლა საკვებს ეგრევე ავწევ, რა თქმა უნდა, პირველ რიგში საკვებს ყველგან პროვინციაში. აქაც საკვების მარაგებზე ძალიან ბევრი რამეა დამოკიდებული. როგორც რაღაცეები არის ძალიან განსხვავებულად. Сын Родри покажет, აქ чего он ანუ რა ხდება ახლა ეს ჩვენი საოჯახო ხე აგერ არის მემკვიდრე, კი არა და მეფეა ეს ფაქტიურად. და მემკვიდრეც, ანუ მემკვიდრე მყავე ორი. იდვალი და მარიდედი. ესენი დანარჩენი სახლებიდან არიან გადანაწილებულია ჩემს ძმებს შორის ეს უელსის ტერიტორიები, როგორც ეთყობა. გვიჩვენებენ საზოგადო მოღვაწეებს და გუბერნატორებს კიდე, რომლებსაც სხვა პროვინციაში მე რომ მოაწეს რიგონი რაღაცები. აქ ყველაზე მთავარი რაც უნდა შეინარჩუნოთ არის აი ეს ნაწილი ერთგულება. თუ არ გამოიწვიოს აჯანყება კონკრეტული ლორდის თავისი არმიიანად, საერთოდ იმიანად არ გავიდეს ცალკე და სამოქალაქო ომი არ მოხდეს. ამიტომ როდესაც რაღაც წოდებების მინიჭებას დაიწყეთ ხოლმე ისეთი წოდების მინიჭებით, რაც აუწევს потомки Артура. რა თქმა უნდა აი ამას ერთგულებას. მოკლედ ეხა პირველი ბრძოლა დავიწყოთ და მე გავაგზავნოთ უკვე დანარჩენს კიდევ მსვლელობის და საგიხსნით აუცილებლად ყველაფერს რა და როგორ. და ეს პირველი ბრძოლა ვითამაშოთ.
მაშ ასე 878 წელი ჩვენი წელთაღრიცხვით აბერფოროს ბრძოლა სამოქალაქო ომია. მოკლედ დიდი არაფერი არ მეა საწყისისთვის არ ყავ. რაც მონადირე შვილდოსნები რაღაც თავიანთი საცოდავი მეებით. შვილდებით აგერ დიდი არაფერი არ მეა. უესელი ღარიბი მოსახლეობისგან შედგენილი. ჩამოძონძილი შუბით შეიარაღებული ფეხში შველი ტიპები არიან კიდე რა ვიცი. ასაგებია. და ორი ერთეული ანუ თვითონ გენერლის კავალერია და იმის. მარჯვენა ფლანგზე მეორე ნაწილია მსხენოსნების. დავიწყოთ. აი ექსოლელური რჩევა რომელიც თითქმის ყველას ეძლევა ხოლმე ყველა ტოტალ ვარის თამაში აღარ გვინდა. ასაგებია ხვდებით. ეს ხმა რაღაც კიდე არ მოწონს. რა ვიცი, ეს კიდეც დავწერთ ცოტას, აჰა. და წავიდა. ხისგან შეკრული ფარებით. მიდიან რაღაცა ამათაც ყავ ორი ნაწილი კავალერიის. ქედან ეგრევე მოვჭრათ ფლანგებიდან. შეიძლება პირდაპირ დედა რომ ვუტიროთ რა. ნახავთ ვინ არის. მივეხმაროთ აქეთ ამათ. ეს კავალერია მთლიანად არ მინდა დავკარგო. სახი გავაძრეთ. და რაც ყველაზე მთავარია ეხა ეს იქნება პირველი საკმაოდ კარგი როგორ გითხრათ დასაწყისი რა. საწყისი პოზიცია იმისთვის თამაშის გასაგრძელებლად. კიმრები საკუთარ თავს ეძახდნენ რა ხდებოდა. ესე უკან მოგვიყვნენ. ხო, ეს არის შუბით შეიარაღებული მეომრებია. ჩვეულებრივი. ეს ნაირები თითქმის რა. ოპა, როგორი დააგდო. აჰა. მოვჭეთ. მოკლედ აქ არის როდესაც იმარჯვებთ ეხა ფული აიღოთ დარჩენილი მეომრები საკუთარ არმიის რიგებს შეუერთოთ და დახოცოთ ტყვეები რა. ამ შემთხვევაში მე ავიღებ და საკუთარი არმიის რიგებს შეუერთებ და ხშირად მოვიქცევი ეს სანამ ესეთი პრობლემები მექნება რიცხოვნობასთან დაკავშირებული.
Наш дух непоколебим. ბოლომდე გავანადგუროთ. დარჩა გენერალი და რაღაც შილოსნების ერთეული, საწოდავი. გაუკეთე ნახე, ახალი ილეთი შემოუტანია თამაში. Шевелитесь. ძალიან მალე უკვე აგლოსაქსონურ სამეფოებთან დაპირისპირებისთვის უნდა მოვემზადოთ. გადმოვიდეთ მატერიკზე, გუნძულ პატარა გუნძულიდან. აი აქ ვართ, აი აქ. მოკლედ. ხო და პირდაპირ, ეხა აი როგორც გითხარით, ავწიოთ ისეთი წოდებები, რომლებიც სკილები, რომლებიც ერთგულებას მოუმატებს ჯერჯერობით. აი აქამდე რო ავა, მე შეგვიძლია დავამატოთ ხვები. ან თქვენ თუ თვლით, რომ თქვენი არმიის გენერალი საკმარისად ერთგული იქნება, შეგიძლიათ პირდაპირ სხვა სკილი დაუმატოთ, არ ვიცი როგორ გნება. აქ ერთეულებს როცა იქირავებს პირდაპირ აისახება საკვების რაოდენობაზე და პირდაპირ აისახება ხაზინაზე, ასე რომ როცა ნაკლები საკვების რაოდენობა გაქვთ, აუცილებლად შეიძლება თქვენ საკვების რაოდენობა და მე დაიქირავეთ ახალი ერთეულები. დიპლომატია საკმაოდ რთულად არის. ასევე აქ ფაქტიურად მე მიჭირს ხოლმე მოლაპარაკებები თვითონ ჩემ ერთი სისხლის მეო იმასთან, აღარა ესეც ვალიური სახელმწიფოა ჩემიც და ანუ არ უნდა თაგეს საომარი კავშირი და ეს ამას ნამდვილად ვავითარებთ რა ურთიერთობებს. გავრისუფლებას მივცეთ. არც ის არ უნდათ. აჰა, გასაგებია. მოკლედ მე გადავაწერავთ ახლა ერთი ნაბიჯი და დანარჩენი. ესენი ამოძრავდნენ მერსიელებით, თუ ნორთუმბრიელების. ნახეთ დანიელი ვიკინგები, შვედი ვიკინგები, კირკენი, დუბლინი, ირლანდიელებიც სხვათა შორის. ძალიან ბევრი საჰერცოგოა, როგორც ხედავთ. მთელი ბრიტანეთის ტერიტორიაა შეტანილი, ალადი ასევე Все сильнее и сильнее. შეიძლება ითქვას ყველაფერი კონტროლზე მოხაყვანილი ძალიან მაგრა და ყველაფერი მიდის გეგმის მიხედვით აქ ისე ვაგრძელებთ საკვები დანიშნულების შენობების განვითარებას. ჯერჯერობით ამას არაფერს არ გავავითარებ. აჰა, აქ გუბერნატორს ისევ ამან უკვე 8 აქ და 10-მდე შეიძლება რომ განავითარო. მეტი აღარც აეწია, აი ნახეთ. არა უშავდა. ჯერ ესენი გამოვითაროთ ამას მეტი არ უნდა. ცენაბიჯი გამოდოვოთ კიდე. აჰა, ну რა თქმა უნდა. დავიხმაროთ და დავიწყოთ აი ვალიურ სახელმწიფოსთან ბრძოლა. აი ამასთან. ამჯერად ამასთან. რა თქმა უნდა ჩვენი მოკავშირეები არ უნდა დავტოვოთ დასაჭირში.
და ანუ აგერ ვებძვით უკვე. ხო, აქ რაც შეეხება კიდე პატარა დასახლებებში არანაირი გარნიზონები არ არის, რომ იცოდეთ. ხოლმე მაინც და დიდ დასახლებაში, რომელსაც კედელი აქვს და პროვინციის დედაქალაქია, ზატო აქ არის ხოლმე აგერ აი. საკმაოდ დიდი გარნიზონია, ესეთი გარნიზონია ნებისმიერ შემოტევას მოიგერიებს. მარტივ სირთულეზე მით უმეტეს. აქ ავაშენოთ ნავების დასაყენებელიო და გავავითაროთ გავანამდე რა. ახაც საკვები გეძლევა თევზის რეწვისგან. პლუს 10 ასპრიპასიო 3-იო და ეს 6% სავაჭრო ფლოტილიისთვის. ეს დედაქალაქი, ეს არის ჩვენი დედაქალაქი აბერფორო. და აქ რაღაც ახალი ბრძანებების გამოცემა შეგიძლიათ კიდევ. აგერ არის ხოლმე არის აქ. ჯერჯერობით არაფერი არ არის. მე ავიღებთ, ესეც რა თქმა უნდა თავის ბონუსებს გაძლევთ რა. არმია, ეკონომიკა, სოციალური მდგომარეობა, პოლიტიკა, რავი. მაშუა დიდი კონცეფცია ისეთი განსხვავებული და განსაკუთრებული რომისგან და ატილასგან განსხვავებით არაფერი აღარ არის აქ შემოთავაზებული. რაღაცებია უბრალოდ გადაჯგუფებული და გადანაცვლებული. და ეს ტექნოლოგიების ხეები ძალიან დამოკიდებულია მშენებლობის აშენებაზე, ჯარის გამოყვანის და რაღაც კონკრეტულ თემატიკაზე და ასე შემდეგ. და ისეთ ანუ შემოტანილია იმის ფირდის მცნება, აი აქ გმირობას აგროვებ რაღაც, ანუ ბრძოლებს რო იგებ აი ეს მწვანემდე რო გადის. აი ეს ერთ-ერთი ანუ გამარჯვებაში გეთვლება, მე გამარჯვების პირობაა რა. და ასე შემდეგ. ასე რომ ბრძოლები უნდა შეიცადოთ, რომ ნაკლები წააგოთ. და ასე შემდეგ. არის კიდე ეს ლიდერის გავლენა პირადული უშუალო. აგერ. ეხა მომცა რომ ანუ აფსონი რაზე დავდო რა, ჯარის განვითარების ხრივ. შუბოსლებზეო, ცულით შეიარაღებულებზეო, სოლელ ქვეითებზეო თუ ცხენოსნებზეო და ცხენოსნებზე გავაკეთებ მე განვითარების თემატიკას. აი ზამთარი როცა მოვიდა, კარგია რომ დავბანაკდეთ, იმიტომ რომ ზამთარში ჩვენთვის არ არის გადაადგილება სასიამოვნო. ეს განაპირა მაღალი მთიანეთის სადარი რუკაზე ესე გაანაწილეს, თოვლი იქ მოდის ხოლმე. დანარჩენი ადგილი უთოვლოთ არის და უკიდურეს ჩრდილოეთში შოტლანდიაში და იქით. ანუ საიდანაც ნორმალები მოდიან, რა თქმა უნდა, მთელი ძალიან დიდი ზამთარია აგერ და მკაცრი პირობები. ანუ ამაზე რატო გაგიმახვილეთ ეხა ყურადღება? ეს მკაცრი პირობები განაპირობებს იმას, ლაშქრობისთვის რამდენიმე ომარი დაიკარგება ცუდ ზამთრის პირობებში. და ასევე ეს აისახება მოსავალზეც, ნაგე კუნძულ ირლანდიაზეც ესეთივე სიტუაცია. ანუ მოსავალზე აისახება და საკვების მარაგზე მთლიანი ფრაქციისთვის, რა თქმა უნდა. აქაც ის გუბერნატორსაც აგერ 6 აქვს. ანუ ერთგულება და გავლენა აქვს ასევე 6. ავწიოთ ერთგულება. 8-მდე თავი დავიზღვიოთ სამოქალაქო ომის გაჩაღებისგან. ну ესენი ანუ გადაადგილება დაიწყეს ჩემ საზღვრის გასწვრივ, როგორც ეთყობა. ჩემი არმია შედარებით სუსტი, კი ბატონო. სანამ გავაძლიერებ პარტიზანული ომის და მივმართავ ხოლმე. მე რეაგიხსნით ეგ რაც არის.
2016 წელიო იგუარდის ანუ ამას ხო მოემატა სიბრძნეო რაღაც თან სწავლობენ დროის გასვლასთან ერთად გამოცდილებას იღებენ ანუ პირდაპირ ვთქვათ აქ რაღაც გამოსვლები იწყება ხოლმე და ესეთი ძალიან საკმაოდ გარკვეული დიდი წარმატებით იბრძვია ეხლა საზღვართან ჩვენც გადმოვადგილდეთ ოი აი ესე წამოვიდეთ თან ივსება არმიაც ახალი ბრძანების გაცემა აი ეს ჯერჯერობით ამის საშუალებას მაძლევს და მინუს 2500 ხაზინიდან მიჯდება 4482 გბირობას წევს პლუს 10 თო და მორჩილება მთლიანი ფრაქციის საზოგადოების და არისტოკრატიის ასევე პლუს 10 მოდი გამოვცეთ ახლა მაინც ამებს ვერ იმაშვები რაღაცებს მთხოვს რა აი აქ წითლად ახ მაგალითად 40 ერთეული უნდა დავიქირავო და მყავდეს და ვაკონტროლო აქ არის რა ახლა მოდა ეს გამოვცეთ წამოწამადგება რაღაცეებში კი არის ძალიან ბევრ რამეში ტექნოლოგიებს ჯერჯერობით ვერ ვიწყებთ ვერც სამხედროს ვერც სამოქალაქოს რავი აქაც რაღაც მოთხოვნებია ბერდელილა შევასრულებ გაიხსნება და ავითვისებ განახერხ მაგასაც მე ეს მე ანუ პრინციპში არ მინდა ამათიდან ესენი მე არ მეხება და ამათ არც მივხედავა ესენი არიან ჩემი შვილები და მე ამას მივაქცე ყურადღებას სრულწლოვანი როცა გახდება ერთიც და მეორეც 5 წლისაა ეს და ეს არის 4-ის გეიგეთ ესია მოკლედ იდერა რუკა აგერ თქვენი რუკა ბატონო თლიანი რუკა ბრიტანეთის და ირლანდიის ეს ყველაფერი ეს ყოველ გობელენზე ლამაზად გაკეთებული ესეც მომეწონა ანუ ერთი სიტყვით რა არის იცით ამ თამაშს ყვილათა კრიტიკები მე ანუ არ ვთვლი რომ ეხა რაღაც თუ გინდა განსაკუთრებული იმაში გარემოში თამაში და განსაკუთრებული ახალი ისტორიული ეპოქის გამოცვლა კი ბატონო მშვენიერია ეხა ყოველთვის რაღაცა მაშინ მთლიან თამაშის იდეა და არსი უნდა შეცვალონ მექანიკა შეცვალონ სიუჟეტი შეცვალონ და ეს ორი რითაც ფასობს იმის ეს იქნება და ნორთუმბრიელება შემოთავაზეს ესენი არიან ვიკინგების დიდი ან ვიკინგური სახელმწიფოები რა ვიცი კი ბატონო რაზეა საუბარი ჩემო ძმაო გამოვნახოთ საერთოდ ვიკინგებთან ისე ერთი მას გეტყვით კიდე რა აი ეს რაგნარ ლოტბურგზე ნებისმიერი ისტორიკოსი თანხდება იმას კვლევარები იძახიან რომ ეს ფლათ ის არ იყო რა შემდეგში როგორც კინოსტუდიებმა გააბუქეს როგორც დიდი იარლი და დიდი კონუნგი დანი ვიკინგების და მე ანუ საერთოდ რო იცოდეთ ისედაც ნორვეგიელი ვიკინგები ცალკე ესხმოდნენ შვედი ვიკინგები ნაკლებად დანიელი ვიკინგები უფრო მეტად შვედი ვიკინგები უფრო აღმოსავლეთით რუსულ სამთავროებზე ლიტვა-ლატვია გერმანულ ტერიტორიებზე ძველ გერმანულ ტერიტორიებზე ეხა შორგზაზე რეიდებზეც არ იძახდნენ ხოლმე უარს მაგრამ ბრიტანეთში უფრო დანიელი და ნორვეგიელი ვიკინგები ეხა რა ხდება აგერ ძალიან ცოტა აქვს რა ერთგულება და მეორება მოისყიდეო არ იგნორირება გაუკეთეო რა რომ მოვისყიდო ხაზინაში დამაკლება -1500 და გავლენა -1 იგნორირება რომ გაუკეთო მე ვნახავ რა რაც იქნება მოდი იგნორირება გაუკეთოთ ჯერ აქ ეს ვერაფერს ვერ იზავს ისეც თან ფულიც კიდე გვჭირდება
მშენებლობის მდგომარეობა როგორ არის ვნახოთ. ეხლა ნორთუმბრიელებს ჩვენ კიდე შევთავაზოთ რაღაცეები. აქაც შემახსენა რომ ეს ადამიანს ღალატისკენ უჭირავ თვალი. არასწორ კაცად არის და დაბადებული. ხო, დიპლომატიაში შევიდეთ და მე მინდა ხა სავაჭრო ურთიერთობები რაც შეიძლება ბევრი. ამასთან Входи, друг. Какие вести ты принес? არ უნდა Пора ცოცხალი поглядеть на თავი. ваши деньги. აი, ეს ლაპარაკო, ხოცო. Надеюсь, мой отряд. კარგი. შენი გულისთვის დავიწყი აქ ომი ისე რომ იცოდე. Всегда рад видеть брата по оружию. საუბარ ნახე, კარგი რა. ამასთან მინდა ერთი მეომარი მოკავშირე. მოდი ახლა ჩვენ შევაძლიოთ. ფული აბა იქნებ ქნას. სასაკმაოდ დიდი. ღირსეული, კი ბატონო, შემოვიოდი, კაი კაცი ხარ, კაი кацი. ახლა მაგრა გამისწორე შენ რო იცოდე მე. და სად არის ნორთუმბრია? Я выслушаю беспристрастно. ისინი როგორც ვიკინგები ცოტა რთულია ამასთან. ურთიერთობის დალაგება. ამათაც ფული უნდათ რა. მაგრამ მე ამ ყველაფერს მაინც გავაკეთებ. ამათაც შევაძლიოთ ცოტა ფული, ახლა მაქვს საშუალება მაგის. Мой народ. ადი შენი ვიკინგი დედაც ვატირე რა. Вы об этом не пожалеете. საზღვარს მიუახლოვდეთ. ეს არის ამათი დედაქალაქის ჯერჯერობით. არ დაუკავებიათ. გამოტოვოთ ნაბიჯი. ну ეხა გრაფიკას რაც შეეხება მე ვერ ვთვლი რომ ახლა არ არის ამ გრაფიკულ მონახაზებში რომ ახალ თამაშს ქმნი და ითხოვ უფრო მეტ კომპიუტერულ მონაცემს, კარგ ვიდეო დაფას ასე შემდეგ უნდა იღებდე და აცვიფრებდე რა ადამიანებს აქ ხა არ ვიცი არაფერი აგერ საკვები ესენი აშენა 18-მდე გაიზარდა ну რა თქმა უნდა ჩვენ ამაზე არ გავჩერებით ახლა ერთი ერთეული შეგვიძლია ხო და რას ვიძახდი უნდა აოცებდე რა მართლა ადამიანს არაფერი ისეთი კი ნუ ახლა ბრიტანეთის რაღაც ბუნდების ის რო კარგად გაიზიარო ხო აგერ გეუსიერი ტყეები საზღვაო მიუდგომელი ნაპირები, კლოვანი ნაპირები, ჭაობიანი ტერიტორიები და ასე შემდეგ. საბოლოო ჯამში
ქალაქების არქიტექტურა ხო ხდებით აი რაც შეიძლება საყვარელი იყოს და ეს ლონდონის ტერიტორია სად არის ლონდონი აგერ ეს მდინარე ტემზა აბა სტონჰენჯი თუ არის ერთი წუთით ადრე არ დაკვირვები ვარ მე რომ გავუშვი და ეხლა დამაინტერესა ნუ აგერ აი სტონჰენჯიც აღმოვაჩინეთ ხო ნუ ანუ რა არის იცი უნდა გადაცვიფროს უფრო მეტად ხო თუ არა და საერთოდ მაგერ წვალებას უნდა დაანებო თავი ხა გრაფიკოსი როც ხარ ესე ვთვლი მე მოკლედ ეხა აქ ერთი ერთეული შეგვიძლია ჩვენ რომ დავიქირაოთ დაუბანაკდეთ და დავიქირაოთ ეხა ჩვენ გვინდა უელსის არისტოკრატული გვარებიდან ცოტა ხარისხიანი ერთეულები ვალიელი ხმლით შეიარაღებულია ესენი გვინდა რაც მაღალი საომარი მოლარით კარგი ძლიერი სულისკვეთების და მეტი წარმადობით ესე ავიღოთ აგერ იყო 18 დააკლდა 10 და გახდა 8 და კიდევ ის ვქნათ ავაშენოთ მეტი საკვები დანიშნულების ასეც გამავითაროთ მე შენობები ხარა მოტოვოთ კიდე ერთი ნაბიჯი ნუ კი ანუ არ ვიძახი რომ ცუდია ეხლა რაღაცა არა ცუდი მე ვიტყვი მაგასა ეხლა ცუდია და ყოველ შემთხვევაში მე ვიძახი რომ ამ თამაშმა რამდენი კრიტიკაც დაიმსახურა მაგდენი კრიტიკა არ ეკუთვნოდა გარკვეულწილად კი ბატონო მე მაგას ხო ვაღიარებ რომ არის რომის და ატილას შემოსაღების მესამე მცდელობა აიც ასევე მეტი დამატება და მოდიფიკაცია რომ გამოვიდეს უფრო საინტერესოც იქნება კარგად გაკეთებულიო რაღაცა და სირულად მიფუჭეჭებული არა ეს რა ხდება რა არის ეს მე კობრე ვიკიგები მოკლედ მოდიან და მოდიან კიდე ზამთარი მოვიდა აი ხა დავიქირავენ და შეივსება ეს ერთეულიც უბრალოდ ეხა უნდა მოვიცადოთ ცოტა ხანს და მოვიცადოთ ერთი გვინედი მაქვს მთლიანი ის რა პროვინცია როგორც გითხარით როგორც თავს აიღებს სამხრეთით უნდა წავიდეთ ამათ ცენტრალურ დედაქალაქს დავარტყათ ამ არმიით უკვე შემეძლება ბატონო კირკენი, სუდრეიარი, დიუფლინი, კორნუოლი, სუესექსი
ვიკინგები დაცვის ლადიებით თუ დრაკარებით თუ რითაც რა. Мои люди лучшие. ასორი დიდი ქალაქი ერთია. აყა. მოდი ნახოთ ალბათ გარნიზონი. არ მიჩვენებს არ მიხსნის. რა ახდება. ომი დაიწყეს ერთმანეთში შემდეგმა ფრაქციებმა. აჰა. ირლანდიელები აგარ ხოძე არიან. ირლანდია ცალკე ის არის საოცრება. Наш дух непоколебим. მოდი ჩვენ მე მგონი ამათ თუ ჩემოთაც მიხედავენ. ან დედაქალაქს უნდა წახვიდე თუ წახვარ რა. 3 4 5 6 7 8 9 აი ერთი ნაბიჯიც გამოვდოთ ხო. გასაგებია ვიღაცას враг. მოკლედ წამოვიდეს და დავარტყათ ვიაროთ ეს მეგობრული ტერიტორიები სადაც არის მაინც დაიმატებენ ესენი ემეებს მეობრებს ჩემი ბიზნესი რა თქმა უნდა არის ეგ აქ ეს დამთავრდება გავანი გარნიზონი ძალიან კარგი მყავს რა ვიცი ერთეული არაფერი არ მეთქმის კათოლიკური ჯვარი, ირლანდიური კათოლიკური ჯვარი, ხო? ესეთი რაღაცეებიც აქვთ გათვალისწინებული, ხო? შესაბამისად შეიქმნოს სულისკვეთება. ლოხრაიხ. კელტური დასახელება.
მოვედით. ვახა. იმ მოცულობის არმიით, რომელიც ესენი არიან, ალყაში უნდა მოვაქციო. 11 საკვები მომემართა, ეს დამთავრდა. ეხა ესენი სულდება, მე მგონი ერთი ერთეულის გამოყვანის საშუალებას მომცემს. თუ ვალიური სამეფოებით პირველად თამაშობ, რა თქმა უნდა, სუმინდუდა როგორც დასაწყისში აღნიშნე, არასოდეს არ მითამაშია რა. საკმაოდ საინტერესოა. სწორის მოყოლა მომინდომა შვილმა. რატომაც არა. ერთი ოჯახს გადავხედოთ აბა, რა ხდება? არა ჯერ. ესე იგი ის რა იყო არ ვიცი. ერთ-ერთმა აიმან გუბერნატორმა და აიმან. ანუ არისტოკრატმა ერთი სიტყვით. და ამათმა დაამასწრეს. აქაც ხო? Сын Родри покажет, чего он стоит. მაშინ რომ გადავიდეთ უკან, დავბანაკდეთ და დაველოდოთ რა მოხდება. Дозорные, ესე искать врага. და მივხედოს დიპლომატიას. Пусть эта встреча принесет благо нам обоим. Боюсь, вашу... ანუ წადი შენი. Добро пожаловать. Не терпится услышать, с чем ты пришел. ამათა პრინციპში აღარაფერი აღარ არის საჭირო რა უნდა მოვკითხო. იყოს ჯერჯერობით ესე მაშინ. სეზონურობა ისეა დალაგებული, ერთი გადაბრუნება, ერთი სეზონი, ზაფხული შემოდგომა ზამთარი. ჯუფლინმა შემომთავაზა, თან ფულს მთავაზობს კიდე, შვენიერი რა გინდა. რამე ხარ დავამატო. ესეც მაგალითად შვენიერია. აჰა, ძალიან კარგი რატომაც არა. უარი მითხრა. აი შენთან მე დავკავდები დიპლომატიით.
სამი გადაბრუნება კაპიტულაციამდე. Не получится. დიდი ალბათობით ეს დანებდება. Вы об этом не пожалеете. გუბერნატორს კიდევ 7-მდე ჩამოუვიდა ეს ერთგულება. აგერ 8-მდე აუწიეთ ისევ. როგორც იქნა ცოტა ახლა მოსაწყენი იყო რა თამაში და გამხიარულდებით. დაიწყეს და დავიწყებ ამის მხარეს ომს მეც. ესეთი მოსაწყენი აღარ იქნება ახლა უკვე თამაში. ნორმალებით შემოვიდნენ. უკვე თამაში. ესენი როგორც მთელი თამაშის განმავლობაში აი აქ ზღვიდან, საერთოდ სკანდინავია, აღმოსავლეთის მხრიდან მოდიან რა. სულ მოდიან ერთ სიტყვით. ხედავთ ვერ აიღეს ამათმა ეს. და ჩემი დროს მოვიდა, როგორც იქნა. დავიწყეთ. ეს ქალაქს მაინც შევრჩება დავითრევ. ეგერ საალყო მანქანებიც ავაშენოთ და მოვაქცევთ თალყაში. სენ თვითონ გამოვიდნენ აუცილებლად. მერსიასთან რა თქმა უნდა დავიწყეთ ასევე ომი. უნდა დავიწყოთ. ამათაც მივხედავთ. მერსიასთან უკვე სერიოზული ომი დავიწყეთ შეიძლება ითქვას, იმიტომ რომ მოსაზღვრე რეგიონია. საკვების რაოდენობა კიდევ მომემატა. მერსია ბატონო.
მაგრამ ეს რახან დავიწყეთ ამის ალყა ესე ვერ დავანებებთ ახლა თავს. Несем им смерть! თუ რაღაც ისეთი არ მოხდა რომ შემოიჭრენ აქ დასაცავად მაშინ მოხსნი აპას და წამოვალ დავანებებთ სიძოლას. მერსიელები ანგლოსაქსები არიან, ჩვენ ვალიელები ვართ, ხო? ჯერჯერობით ეს გმირობა 100-დან 25 მაქვს, უბრალოდ ესე ითარგმნება, არ ვიცი. იქ იმაში ფირდია, ვიკინგების იმას როცა აიღებ ფრაქციას. აი სკოტების და გელების ირლანდიელების ფრაქციებით არ მითამაშია იქ როგორ არის არ ვიცი ანუ რაღაცა იქნება ну ეს ცოტა ხანში საყვების და ემის გარეშე რომ დარჩებიან მე დაიწყება უკვე ეს რა მე თვითონ გამოვიდნენ უკვე ალყის მოსახსენად შეტევაზე მაგრამ რა სიზავენ მერსიელები ხო მოკლედ ახლა ჩვენ ну ერთი გადაბრუნება აღარ დარჩა. რაც შეიძლება ეს მალე უნდა მივხედოთ და ავიღოთ. აქ ჩვეულებრივ ისე ვაგრძელებთ საკვების გენერირებას. უნდა ვხარჯოთ ფული ამ ყველაფერში.
და ეხა უკვე როგორც მოსალოდნელი იყო უკვე დაიწყება აქ ამ ქალაქში მასიური შიმშილობა. ხო და ორი გადაბრუნება მრჩება. აქ მერსიელები ნაკლებად სუსტად მოქმედებენ შეიძლება ითქვას. აქამდე ერთი არმია არ არის რეაგირების გარეშეა დარჩენილი აბსოლუტურად. თუ ომი გამოაცხადეს, შეიძლება ესენი იბრძვიან და აქ ხდება რაღაცები. აგენტები მე მგონი თითქმის ამ თამაში არ ყავს. ყოველ შემთხვევაში მე არ დამჭირვებია. საზღვაო ბრძოლებიც ნაკლებად თითქმის ამოღებულია. ახლა უყურე აქ რა ხდება. რაღაც ჭედლები შეგვპირდნენო რომ მათ შეუძლიათო გამოჭედონო საკმარისი ხმლებიო საკმარის თანხათო და ნუ ეხლა არაფერი არ გააკეთო, გადაუხადო და რაღაცებს გაძლევს ესიც რა. მოდი გადაუხადოთ ეხლა გვაქვს მაგდენი ფული. დაგჭირდება კარგი ხარისხიანი იარაღი, მაშინ ძალიან ფასობდა. ნაკლებობაც იყო რა თქმა უნდა. როდესაც გაქვს კარგი იარაღი, ხარ ძლიერი და გაქვს უპირატესობა. და აქ უკვე წასულია ამათი საქმე. ზუსტად ერთ გადაბრუნებაში ეს ქალაქი და საინტერესოა კონძული ლინდის ფარმი თუ არის, მაგრამ რისკს რა. აბზოლას არ ვითამაშებ, აზრი არა, აქ ძალიან ესეთი ის არის კომპიუტერის ავტომატური ის. უბრალოდ შეუტევ და ისე დავიკავებ. ესე. მე ქალაქ შევინარჩუნებ, შემჩება. ანუ უბრალოდ ავიღო, გავძარცო, გაძარცვა არ მინდა. დავიმოდი ავიღოთ რა უბრალოდ ფული მაახდა გასაძარცვად აღარ მინდა რა ეს ქალაქები და ეს არმია სასწრაფოდ უნდა ავიყვანო იქ ჩრდილოეთში ისე ჩემ ტერიტორიაზე აი -4 საკვების უკვე ქალაქის და გამოიწვია ეს აქ სასწრაფოდ უნდა დავანგრიო რაღაცეები მერე საჭმელსაც მართმევს
пользуются влиянием среди знати. Чем выше влияние, тем ниже стоимость политических действий для лидера фракции. И тем чаще эти действия приносят успех. Чтобы выполнить политические действия, откройте экран политики. ისე რაც გასაკეთებელია და რა თქმა უნდა გავაკეთებ. არ არის საჭირო. ჯერჯერობით მე ვერ ხედავ ამ ყველაფრის საჭიროებას. ისაც ფეხებზე დიდია. აქ ზამთრისგან ისედაც აი უყურეთ. რა შეიძლება. აი საკვებისთვის. დავდოთ ეს ერთი. ну გარდიზონიდან ლელა შეივსება ახლა. და წავიდეთ. Прославимся в битве. აქ დავამატოთ ისევ. გუბერნატორი დავსვათ აქ. სამი და აქედან ავარჩიოთ. ეს მეწათმოქმედიო, ეს კარგი იქნება. აი აქ. ესე მორჩა. წაადგება კიდე სხვათა შორის მაგ რეგიონს. გამოსვლის რისკი. აგერ. მაგას ეხა ვერაფერს ვერ უზავთ დანარჩენს არსებითად. ზამთრის მერე მოსავალი შეიძლება ისევ გაიზარდოს და ეს 31-მდე აიწია 100-დან. -4-ზე დიდი კატასტროფა არ არის. ყველა ვარიანტია ესენი რო აიწევს მე მორჩება. საერთოდ სამი გადაბრუნება. ну არა საომარი დანაკარგები ახლა ჯარში რა თქმა უნდა. და აქ ალბათ იმაში. ისე ბევრი, არაფერი არ არის. გამოტოვოთ კიდე. ესენი უფრო კარგად მოქმედებენ.
და მოდი ახლა ჩვენ მყისიერად ეს პრობლემა მოვაგვაროთ. ეს დავანგრიოთ ერთი. თუ არ დაინგრევა. პირველი, მეორე დონე. ისა თქმა უნდა საკვები მიაქვს ამას. -20. ნახე ამას არ მანგრევიებს. ეს შეიძლება დავანგრიო. ამას არაო, აბა აქ შეიძლება. ნახაც მეორე დონე. ამას რო გავავითარებ, აღარ ვანგრევ, თუ რა ხდება. ვერ გამიგია ნამდვილად. გაიყოსა. Наш дух непоколебим. აი აქეთ ხა ესენი თუ აიღებენ ამ დამებას. ხა შეიძლება რომ მაგრამ ძალიან დიდი ისა რომ თუ ავიდეთ აქ რა. შევიდეთ ჩვენ ტერიტორიაზე. Wessex-მაც დაუწყო მეფე ალფრედმა. რა თქმა უნდა, ახაც უნდა დავიწყო. მოკავშირეები არ უნდა მივატოვო გასაჭირში. უკვე რამდენი ძალიან მომემატა. თულად გაწყობილი ფრაქციების რაოდენობა. ამათ რაც დაუწყე ომი, ამათმა ვასალებმაც და მოკავშირეებმაც დამიშვეს, ხო? კი ბატონო. გასაგებია. ამ კრიზის, ანუ ესეთი კრიზისი არ უნდა შევხედოთ, კი ბატონო, შეიძლება. Назначив еще одного полководца, вы сможете открыть второй. ყველაფერი ჩვენთვის ჯერჯერობით არ არის. Mersia მოძრავდა. აგერ მოუარდა 20 აკლდა ფულს ხო
მოკლედ მეგობრებო, დღეს აგერ ტექნოლოგია გამიხსნა. აქ მოვჩით დავიმშვიდობოთ ერთმანეთს. დოკუმენტურ ფილმებზე როგორც წესი უფრო მეტად მუშაობ, ჩათვალეთ. და რა ვიცი, აქ გაგრძელდება რა ეხლა ეს. იმედია მოგეწონებათ, რა ვიცი. დამიწერეთ გამოხმაურებები. დროებით თქვენთან იყო არის და იქნება ვახო. კარგად იყავით, ყველა ძალიან მიყვარხართ.